მოგესალმებით ყველა მაყურებელო. დღეს ვართ ჩვენ. მე მოწყვეტილი ვარსკვლავი და ჩემი მეუღლე მოწყვეტილი ვარსკვლავი. გამოჩ. მოგესალმებით. მიხარია რომ ჩვენთან ასე პირადად ჩემი მეუღლე რო აუხარია. ეს პასუხების გაცემა ჩემ კითხვებზე. ის არ გვაქვს რაღაცა აღმოჩენთ ახალს. მარჯვენა ხელი დაადეთ და მარცხენა აწიეთ და ფიცავ რომ გიპასუხოთ სიმართლეს, სიმართლეს და ხსენ. კენდა ვერა სიმართლეს. კარგი, დაიწყებ, დავიწყო? მე დავიწყებ. ეი. დავდი. როდესაც გავიცანით ერთმანეთი, რა მიიქცია პირველად შენი ყურადღება? რატო მომაქცია ყურადღება პირველად? მე ხვადვილია. ნაწნავებმა თმის ნაწნავებმა ძალიან საყვარელი აფრიკული ნაწნავები ჰქონდა და ძალიან უხდებოდა და პირველი ეფექტი მაგას ჰქონდა. და აი როდის მიხვდი რომ აი ეს ის იყო რომელთანაც გინდოდა რომ მთელი ცხოვრება გაკეტარებინა. ეგ გაცილებით. ეგ მომენტი ჰქონდა? კი. როდის? ჰქონდა, აღარ გაცილებით მერე. მას შემდეგ ალბათ წელიწადნახევარში? ხო, დაახლოებით რა. წელიწადნახევარში? არა, მეტი და. ხარ ვიყავით მგონი უკვე. უამრავჯერ გაუბრაზებული ვარ, ხო, ერთმანეთს? კი. აი თუ გაუბრაზებული ხარ შენ ისე, რომ მერე გინანია, რომ აი ოფ, აი ესე არ უნდა გაუბრაზებულიყავი ირაკლისთან მიმართებაში. არა. ერთი გამოდია ბაკ. არა, როცა უბრაზდებოდი, ყველა სამართლიანი იყო. როგორ იყო სამართლიანი? გასაბრაზებელი იყო. მე მაგას არ გეუბნები, იყო თუ არა გასაბრაზებელი. არგინანია. ანუ რამდენჯერაც გაბრაზდი, როგორც გაბრაზდი, არც ერთი არგინანია, რომ აი ესე არ უნდა გაუბრაზებულიყავ. არა. ანუ იყო ერთი ჩვენი სერიოზული კამათი, გემახსოვრება. და ცუდი რაღაცები გაგიკეთე. ხო, კაი, ვაღიარებ რა, მაშინ არ უნდა გამეკეთებინა. ბეწზე ხარ გადარჩენილი. ასასვლის გარაშე რო დარჩი. ბეწზე ხარ ახლა გადარჩენილი. კაი, და ერთი ცოდა გკითხო მე? მე გკითხავ ახლა. კაი. მალე მე სამაშვილის მშობლები გავხდებით და წინა ქორწინებიდან ყავს ბიჭი ლუკასი. და როდესმე თუ ნუ გამოდის რა 4 მე-4 შვილს ელოდები და აი როდესმე თუ გიოცნებია მრავალ შვილიან მამობაზე, ან თუ წარმოგედგინა რომ ესეთი მომავალი გექნებოდა. რა თქმა უნდა, მიოცნებია კი არა, რაღაცნაირად სულ ვიცოდი რა, რომ ბევრი შვილები უნდა მყოლოდა. და ასეთ მამობაზე, ასეთი мама რო ვიქნებოდი, არ ვიცი. რაღაცნაირად ვიცოდი რომ აი ზოგადად ძალიან მეყვარს პატარები, ძალიან კარგად ვაწყობ და ვალაგებ ურთიერთობას ბავშვებთან და შესაბამისად მე არ მიმაჩნია და არ მეგულება ადამიანი რომელიც კარგად უგებს ბავშვებს და მას არ უნდოდეს შვილი, ბევრი შვილი. თუმცა აი ასეთი შვილების мама რო ვიქნებოდი, ეს ამბილად არ მეკონა, ეს უკვე მოლოდინს გადააჭარბა და შეგცვალა ეს ბავშვები. რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა. კიდე ცოტა ისეთი ექშენი რომ მივცეთ იმ გადაცემას. მოდი. გაუმხილოთ ჩვენს მაყურებელს, მესამე გოგონას, სახელის ამბავი. მე არ გადამიწყვეტია ჯერ. არც მე არ გადამიწყვეტია და და ეხან უმაპარებ. მოდი ესე ვქნათ, მოდი ესე ვქნათ, ჩამოყარეთ სახელები, ხო, კომენტარებში სახელები იქნებდა თქვენ მოგვეხმაროთ და თქვენ რაღაცა იყოს ინსპირაცია იმისა, რომ ჩვენს მესამე გოგონას ისეთი რა სახელი შეურჩიოთ. ჩვენი ერთ-ერთი ვიდეო სოციალურ ქსელში ძალიან აიტაცეს. აი ორსულობასთან დაკავშირებით რო გეღადავები. ხო. რამდენიმე მილიონი ნახვა აქვს ჩვენ page-ზე. და მაინტერესებს გიბიც გა თუ არა, რა იმას შეცვლისკენ მაგ ვიდეომ და ჩემმა ასეთმა დამოკიდებულებამ, ან ვარჯიში ხوار დაგიწყია, ან დიეტა, ან ხوار ფიქრობ სამომავლოდ, რა იმას შეცვლა. კი, ბიბიც გა. სათავეშოს ძალიან ძალიან სახალისო ამბავი იყო ხოლმე მაგ ვიდეოს კომენტარებში, იმიტომ რომ ზოგს მართლა ეგონა რომ მართლა სერიოზულად გაბრაზებული ვიყავი. ხო და
Ձայավ խալի սովդիտ մա կոմենտարպիս ճանխիլվաշի մերը, նուր աստավարի է միզնատրած կոնդա տասախոլի իմաս մի վաղծի է, թրանով գայերթող ուելա։ Իմագրան մի վաղծի է միզանց։ Իմիտոր ու աբարոտի աղուղ է, դա եխլա վիսակ դիտիղիպի, դիտոն գատացխույթոս։ Իմագրան մերովեր մի վաղծի է, ռաշ է ծվալ է, Դա հաղացնայիտատ ու հետ ձեպ ալտերնատիվաս, իսեցրով էպեկտի դա շետեկի դամիտոս, ու արջիսիս գարեշ է, դա հաղաց դրոգատիս նելնել ուրծ մունդեպիրով է հաղացա շե ուծրեպելի անբավի է։ Եխա մեծրո դիդի մուսույթուարց Հեմտ է իսե արիսրով բիճապտան էրթատ չկուպշի մաղացավ։ Եխվար կոնի արիոդի ռոցա պիկրով դիրով դամուկի դեպլատ խովար գագեքրծել լապին է ասյանի կարի էրա։ Սրարի մեմ դենատ իմ դենատ նիշնոլովանին սապեխորի Մագրամ ովովտիս պրիորիտետի արիս խոմ է չգուպի։ Կայ, ամիս պասուխի դա ախլով է բիտվիցի, Մագրամ մայնց հա, նխամ, ծիրոտ չու ենց քործ ինեպամտե, իմ պոպեկոտի որ քործ ինեպաշի։ Որ քործ ինեպաշի Մայնամ սանամ արմի ուղթիրով ազրի արկոնդա, դա արմինդարով ձանամբից ուրատ կավամի ու տես ամտ պակ կավ չարտամի։ Արա, ակվ է մինդա ուտխրա չենց թունդաց ծգույլ էպց, ռոմլեպից անալոգի ուրամբով շի արիան, ռաս ուր չև Հաս որջավտի դա իմ ասրամ ենդոբոդն են սակոտար մարոր նախյավարս, եմիտ ամրամ շենտույսրամ չեմ զեղուկ է թեսի արսեպով տես արիքնեմոտի խավ չեմ սկորդից դա ձլիան մարդիվի լոգիկա դա ուբրովությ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  ձալիան զետմետի, կասակ է բերոր ծուլի շեսասրուլ է բելի այս խոլապելի մանով։ Մեն մագազրամդ է միսլու ադամ ջրտը, դա շե միսլու մագազրսը իխան։ Մեսլու մագազրսը իխան։ Հառապեր շուվաշի է, մայն էչ ույանովիս դա գամով աղաց էրդվանիթիս չխուբի դա բորձխունարդա գին է բատ։ Սակ մահոտ մրավալ պերովանի, դա չեից լեբա իտք ասրոմ, այսը ժուրնալիստ է բեսը գեկիտ խեմին է որ մոստախութից լիս ասակշի իսետի սա ինտերեսո ծխորեպա գամոմի վիտա, որո արվիցի իրա ռաղացանում, առայրդի ծիգնի դա առայրդի ռաղացանում, դայից էրեպա, ամբավի դայից էրեպա, թավիս դա ռաղացա թրիլերի դատացխեպուլի, Սալիանդի դիմար լոբա ուպալս բիրալրիքշի դա, նաց թավարի արիսի իսրով պրոսա ինտերեսով գիտի, կացիրեմից այն ինտերեսով ձին արիս գիտը, այա ամիստիս Սալիանդի դիմար լոբա, մրավի մեծ անք մակոպիլի վար, դա արձարապես
შეხედულების და ამ დასკვნებით არ ვიქნებოდი, ხო? ეხლა მე გიკითხავ. კი, და გიკითხავ. კი. კითხვების მეტი რა. ეხლა მე გიკითხავ. აი, შენი სურვილი ოღონდ ამ კონკრეტული მონაცემებიდან გამომდინარე არ თქვა, შენი სურვილი შვილების ხოლის და რამდენზე ავიდეთ? რამდენ შვილი მინდა? ხო. ბევრი. ბევრი როგორ გავიგოთ? ორ ნიშნა, სამ ნიშნა, ოთხ ნიშნა. არა, ნახე. მე არ ვთვლი, რომ ნუ შვილები რა თქმა უნდა, მაგაზე დიდი ბედნიერება ჩემთვის და შემთხვევით რომ გონი არ არსებობს. მაგრამ ვთვლი, რომ თითოეულ პიროვნებას, შვილს ჭირდება საკმარისი ყურადღება მშობლისგან ინდივიდუალურად. ესე არა ოჯახურ სიტუაციაში, რომ ერთად რო ვართ და რაღაცას ვაკეთებ, რა თქმა უნდა მაგასაც თავის დატვირთვა აქვს, მაგრამ ყველასთან უნდა გაატარო ინდივიდუალურად, აუცილებლად დრო იმისათვის, რომ ისინი შეედგნენ პიროვნებებად და მათ არ ქონდეს აი ეს რაღაცა მშობლის ყურადღების დეფიციტი. შესაბამისად, აი რამდენსაც გავწდებოდი, რომ სათანადო ყურადღება დავუთმო და არ ქონდეთ ჩემთან ურთიერთობის და შენთან ურთიერთობის დეფიციტი, აი იმდენს ვიყოლიებდი და რამდენი არ ვიცი. მე მინდა შენ გადმოგცეს საჩუქარი Hot Sales G-სგან, რომელიც გულისხმობს იმას, რომ შენ გეპატიჟებიან ჰოლიდე, აი მასე სწორად რომ ვთქვა, მოდი წავიკითხავ რა. მაჭახელა ინში, ბათუმთან, ორი ღამით, ორ სტუმარზე. უჰ. და მე უნდა გადავწყვეტა ვისწავიყვა. რო გადავწყვეტა? ასე რომ ამისათვის, ამის მისაღებად არის ძალიან ადვილი რაღაც გასაკეთებელი, უბრალოდ უნდა გადმოიწეროთ აპლიკაცია Hot Sales და გააქტიურებთ თქვენთან ტელეფონში. აი ეს საზეიმო ვითარებაში გადმოგეცემათ თქვენ ეს ვაუჩერ. ძალიან დიდი მადლობა, ვიფიქრე. დიდი მადლობა ჩვენი ყურებისთვის და წარმატებები. იმედი მაქვს საინტერესო ინტერვიუ გამოგვივიდეთ. Thank you.